ძალიან სამწუხაროდ, აი მოძღვართან მოდიან ახალგაზრდები ამ ასაკში და ამბობენ ესეთ რამეს, რომ აი სიკვდილზე უფიქრიათ და თვითმკვლელობაზეც კი. და ეს არის, იცით, მე ესე ვიფიქრე, რომ იმისი ბრალია, რომ რაღაცა თითქოს მან თავისთავად ვერ იპოვა. რაღაცა კომპლექსი უჩნდება, ეს განსაკუთრებული ასაკია, მოგეხსენებათ, გარდატეხის ასაკს უწოდებენ და რაღაცა ცვლილებები ხდება ადამიანში, გარეგნული ცვლილებებიც ხდება, შინაგანაც სულიერი ცვლილებებიც ხდება ადამიანში და ფიქრობს ხოლმე აი ამში, ეს რაღაც ბოროტისგან ჩაგონებით არის, რა თქმა უნდა, სულიერებით შეიძლება ესე ავხსნათ სასულიერო თემატიკით, ესე ავხსნათ, რომ ბოროტი შთააგონებს მას ამას, რომ რაღაც არა აქვს აზრი მის ცხოვრებას და ცდილობს, რომ ეს ახალგაზრდა ადამიანი რაღაცნაირად შეაცდინოს აი ამ თავისი ჩაგონებით, მაგრამ უნდა ვიცოდეთ ყველამ ერთი რამ, რომ უნდა ვებრძოლოთ ბოროტს, უნდა ვებრძოლოთ აი ამ სასოწარკვეთილებას. რაღაცა შეიძლება არ გამოგვივიდა, რაღაცა არ შედგა ჩვენი ურთიერთობა ან მეგობართან ან მშობლებთან, რაღაც პრობლემები გვაქვს. უნდა შევცვალოთ ურთიერთობები, რაღაც უნდა შევცვალოთ ჩვენ ცხოვრებაში და აუცილებლად დაგვანებებს თავს ამაზე ფიქრი და რაღაც ეს საშინელი მოქმედება იმისა, რომ რაღაც ადამიანმა სასოწარკვეთილებას მისცეს თავისი თავი. ადამიანი თავისი არსებით არის იმედით დაბადებული, ის ყოველთვის მთელი მისი დაბადებიდან სიცოცხლისკენ მიისწრაფის და ეს არის მისი არსება. ეს ღვთისგანვე არის ჩადებული იმედი ადამიანში ღვთისადმი და ცხოვრებითა სიცოცხლისადმი. და როდესაც ადამიანი გარკვეულწილად ასაკს აღწევს და თვითმყოფადობას იმკვიდრებს და იწყებს ცხოვრებასთან შეხებას უფრო რეალურთან, ამ შემთხვევაში თუ ესა თუ ის ადამიანი არ არის ისედაც ჩამოყალიბებული და არ არის რელიგიური, ამ შემთხვევაში არის სასოწარკვეთა. თუ ადამიანი არის მარტო მიწიერყოფაზე აგებული და ეს მისთვის ყველაფერი დღევანდელ დღეს წარმოადგენს და არ არსებობს მერმინდელი ცხოვრება ამ ადამიანისთვის, თქვა რაღაც გარკვეული მცირე ძრაც კი თუ ცხოვრებაში რაღაც წარუმატებლობა შეემთხვა, შეიძლება სასოწარკვეთის მიზეზი გახდეს. და ამიტომ ადამიანი თავიდანვე რელიგიასთან ურთიერთობით აყალიბებს სასოებას ღვთისადმი და იცის, რომ მის მასთან ერთად უფალი დგას, რომელიც ყოველ შემთხვევაში ყველანაირ მდგომარეობიდან გამოიყვანს ადამიანს და ყველანაირად დაეხმარება მას. და ამიტომ ასეთ ადამიანებს იმედით უფრო მეტი აქვს სასოება ღვთისა და მათთვის ეს სასოწარკვეთა ფაქტიურად გამორიცხული რამ არის. სასოწარკვეთა ფაქტიურად ადამიანისთვის ძალიან დიდი ზიანის მომტანი არის, როგორც თქვათ მისთვის პირადულ ცხოვრებაში, ასევე სხვა ადამიანების მიმართაც. ის ამძიმებს მერე გარემოს და არ იცის თქვათ რა დარტყმას უკეთებს, როგორც თავის მშობლებს, ისე თავის საომავლობას და შეიძლება ამ შემთხვევაში ძიმეთ მთავრდება ხოლმე სასოწარკვეთის საკუთილებაში მყოფი ადამიანის მოქმედება. ამიტომ ყოველთვის თავიდანვე უნდა მოხდეს ადამიანის უფალთან თანაზიარყოფა ეკლესიის მეშვეობით, რომ ადამიანს თავიდანვე ბუნებრივად ედგება უფალთან ერთად ცხოვრება, რაც არის ყველაზე დიდი იმედი ცხოვრებაში, რომ ადამიანს ყავს მას მფარველი უფალი, რომელსაც ყოველვე შეუძლია და ყველგან შეიძლება დაიცვას იგი.